მოგლედ დილამშვიდობისა, მონატრებული სალამი ყველას. საქმე ის გახლავთ, რომ დღეს არქივის დღე გვაქვს და რახან არქივის დღე გვაქვს, ძალიან მოგლედ მოგახსენებთ. მე და ჩემი კოლეგა ლევან თაქთაქიშვილი ახლახან დავბრუნდით საფრანგეთიდან. ორი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მინდა შეგატყობინოთ. პირველი, ჩვენ შევხვდით ქართველ ლოგ ბერნარ უწიეს, რომელმაც სრულიად უნიკალური საგაზეთო მასალები გადმოგვცა. ეს არის მე-20 საუკუნის ემიგრანტული პრესის ისეთი ნიმუშები, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში არ ინახებოდა და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ჩვენი ბურგუნდიაში ვიზიტი და შემდეგ უკვე პარიზში, მაზარინის უძველეს ბიბლიოთეკაში ჩვენ ნახეთ. ეს აღმოჩენილი ჰქონდა დისტანციურად, მაგრამ პირველად ნახეთ 1709 წელს დავითნი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული წიგნი და სამწუხაროდ დეფექტური ცალები ინახება საქართველოსში რამდენიმე დაწესებულებაში და ძალიან მალე გაციფრებულ ვერსიას გამოგვიგზავნიან. ეს ძალიან რთული სამუშაოა და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ფრანგ კოლეგებს ამისთვის, ჩვენ ვლოცავ საქართველოს და ძალიან მალე ჩვენს ეთერში ბუნებრივია ამ ყველაფერზე ვრცლად ვისაუბრებთ, ისე როგორც დღეს ვისაუბრებთ ვრცლად ერთ-ერთ ყველაზე დიდ და უნიკალურ მოვლენაზე, არამხოლოდ კინოს ისტორიაში, არამხოლოდ ტელევიზიის ისტორიაში, არამედ ზოგადად საქართველოს კულტურის ისტორიაში. ეს არის აკაკი წერეთლის მოგზაურობა და მისი სრულიად უნიკალური რეჟისორი ვასილ ამაშუკელი, ადამიანი, რომელმაც რეალურად შექმნა ქართული კინო, საფუძველი დაუდო ქართულ კინემატოგრაფს და ამ მე ვფიქრობ მართლა ისტორიული კადრებით არამხოლოდ აკაკი წერეთელი შემოგვინახა, არამედ შემოგვინახა ეპოქის სული. ეს არის სამფუთიანი გამონის აპარატით გადაღებული ფილმი, რომლის შესახებაც ბევრმა იცის, მაგრამ ძალიან ცოტა თუ იცის აი ამ სრულიად ესეთი გამორჩეული პერსონის შესახებ. სხვა შორის ჩვენი ტელევიზია ინახავს ორ ესეთ ფართო ინტერვიუს. ეს არის ერთი რეზო ჩხეიძის ინტერვიუ, როდესაც ამაშუკელი 80 წლის გახდა, 1966 წელს ჩაიწერა ეს ინტერვიუ და მეორე უკვე ჩემი სტუმარი ბატონი გოგიდოლიძე, რომელსაც მივე სალმები, როდესაც 90 წლის გახდა ბატონი ამაშუკელი. ეს არის 1976 წელს ჩაწერილი ინტერვიუ, აქაც ძალიან საინტერესო ამბებს გვიყვება. ბატონ გოგის მე ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდები, ყველამ ვიცით მის შესახებ. ბატონი გოგი არის კინომცოდნე, კინოკრიტიკოსი, კინორეჟისორი, ლიტერატორი, ჟურნალისტი, მოკლედ რა აღარ, და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მას. მანამდე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრები აი ამ ორი, მე ვფიქრობ, მართლა უნიკალური და ისტორიული ინტერვიუდან. 1919 წელს სხვა მოთხოვნიო მე რა უნდა გულიამისკენ ამიტომა ნიკალამ გაბაღება გასაფი ცოტი აპარატი მქონდა და სწორა ხელი მოთხოვთ ასაფიანზე მეფსაფილ რომელმა დიდი სიამონები ლანკა მიკიდეს თითქმის 2000 მეტრი ამ ფოლის გაღება 100 აგული არ იყო მაშ ძინა პერიოდი იყო ჩერჩენეს გადაღება. ამ სიჩორეს გზაზე ჩემი ღონი და ძალით უნდა მეთქვია გამონის აპარატი. ამ გამონის აპარატს ორი კაი ფიცრება ჰქონდა. ერთი, რომ ობიექტივი იყო კარგი, ერმაგისტის ფირმის. მეორე, სტატის ჰქონდა პლატფორმა კარგი. აკაკი მიქრა, შილო, ველო გადამიღე, მაინდამაინც ხშირათო, გადავიღე. ხალხი, ბუნება და ისტორიული ძეგლები. პირველი ჩვენი გასვლა იყო მექვენა, სადაც უამრავი ხალხი დაესწრო აკაკის ლექციას. შეხვედრები ყველგან ბევრი იყო. მან ნახა ბარაკონში ფერხული, საინტერესო ფერხული იყო. 100 წელზე ნაკლებიანი მოხუცი არ ყოფილა. და იქ იყო ერთი მელანო ელიშვილი, რომელიც იწყებდა ამ სიმღერას. საუცხო კაიხმი, მოღუნული მოხუცი, მაგრამ ხმა ჰქონდა მშვენიერ. მიმიხმო აკაკიმ და მითხრა: შვილო, ის ფერხული გადაიღე კარგად,
მომავალ თაობას გამოადგებო. მერე ეპიზოდები გადავიღე გამოიდა სრულ მეტრაჟიანი სურათი. და ყოველთვის გატენილი იყო ხალხი, ძალიან დაინტერესებული იყო ხალხი ამ სურათით. ეს იყო ძალიან მცირე ფრაგმენტი ფილმიდან, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა ნახოს, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, იმრავალ მიზეზის გამო, რომ ვასილ ამაშუკელმა რეალურად დაიწყო ილია ჭავჭავაძის დიდი ოცნების ახდენა, ბატონ გოგი, როცა ილია წუხდა თავის დროზე, რომ ქართული ისტორია იყო მხოლოდ მეფეების და ომების ისტორია და ხალხი არ ჩანდა, და ამ ფილმში ჩანს ხალხი გარდა აკაკი წერეთლისა, მთელი თავისი ვთქვათ ჩაცმულობით, ნიუანსებით, კონტექსტებით და გალაქტიონის სიტყვებით, რომ თქვა, დრო აღნიშნე ამ შემთხვევაში რაღაცნაირად აი ამ ვასილ ამაშუკელის კამერით რეალის და მე ხელში მიჭირავს თქვენი ორი ციგნი. ერთი არის აკაკის მოგზაურობის 100 წლისთავის გამო, მეორე არის აკაკის მოგზაურობა 90. მოდი აი ამ ციგნების კონტექსტიდან, აი ამ ციგნების გადმოსახედიდან მოგვიყევით აი ამ პერსონის მნიშვნელობის შესახებ. მით უფრო რომ თქვენ შეხვდით, ნახეთ ეს ძალიან ისეთი ამაღელვებელი კადრები და პირადი ემოციებიც გაკავშირებთ ამ ადამიანთან. შეხვდით კი არა, მთელი 7 წელიწადი ვიყავით ერთად. და ყოველ თვის სულ უნდა და მის ქვეშ ყოფილიყავი და ხა თბილისში ვარ მაინც და ძალიან საინტერესო პიროვნება იყო და მე მგონი ყველაზე კარგი ის არის თუ აი პირველად როგორ შეხვდი. ეს არის 70 წელი. დიახ. მე უკვე დავიცავი დისერტაცია 6 წლით ადრე ამ ინტერვიუმდე. ხო და შეხოთაშორის ჩემი მოწაფეობის დროს არაფერი არ ვიცოდი ამაშუკელზე. ესე იგი ქართული კინომცოდნეობა იყო ისეთ დონეზე, რომ არაფერი არ ვიცოდით აბსოლუტურად. მისი შვილიშვილი იყო ჩემი ტრფიალებისაგან და ლექსებს უწერდი, ავიყვანდი, ავაცილებდი. 186 კიბე უნდა აიარო ამაშუკონ თუ რა ხვიზე. და ვიღაც მოხუცი კაცი აღებს კარებს. ну там мне модио мне თურმე ეს არის ვისაც მე თელცოცხლე შე ცალკე кино ისტორიაა ხო ხო და როცა უკვე ერთმა ირაკლი გოცრიძე იყოს ვაშური შვენიერის ჟურნალის იმან მითხრა რომ ჩადი ბიჭო ერთი ქუთაისში იქ ცხოვრობს საო ვასილ ამაშუკელიო და რაღაცა გააკეთეო და ჩავედი შუა დღეა როცა ავედი და მითხრეს რომ უკაცრავად ახლა ძინავს. და მე ვთქვი ახლა 86 წლის იყო მაშინ როგორც მე ვარ ახლა და მე ვთქვი ალბათ ბებერი კაცია და შუა დღეზე უნდა დაიძინოს და ნუ ავედი მე საღამოს ცოტა რომ ვთქვენშავით ხნედიყო. ხნედიყო, კარა სინჯები გავაკეთეთ, ვთქვი ახლა ნერგების რომ იღებდა რეზო, მაგის გადაღება უნდა და გვაქვს ეს ყველაფერი ჩვენ. ხოდა მე ვთქარი ბატონობას რომ მე ვიყავი თქვენთან და თქვენ გეძინათ მეთქი და ხო ბიჭო ბიჭებმა დამირეკესო ქუთაისიდან ეს ხო მაღლა არის დამირეკესო ახალი პივა მოვიდა და ჩამოდი დავლიოთო და ჩავიდა ჩაიარა 186 კიბე და მოიარა და აი ეს იყო ვასილ ამაშუკელი ახლა რა შეიძლება მის სიმხნევეს აი თქვენ დააკვირდებით ჩვენს ინტერვიუში რომ იმდანად კარგი და ეფექტური კაცი იყო რომ რეზომ გადაწყვეტა ჩხეიძემ რომ კადრებით ჩანს თქვენს უკან ხო არ ვიცი კი ხო რომ ესე იგი მოდი ერთი გავსინჯავო ნერგებს იღებდა აი რამაზ ჩხიყაზემ რომ ისამაშა შემდეგ და პარტნიორი იყო მიშიკო მესხი ფეხბურთელი ახალგაზრდა
და სცენა ჩაატარა. ესე იგი სცენა იყო ასეთი, რომ თავის შვილიშვილთან ერთად მიდიან ახლა სადღაც სოფლებში და უცებ გაახსენდება თავისი ტრფიალების საგანი ციცინო. ესე იგი სცენა ჩაატარა როგორ ისი, ისე იყო გაგიჟებული ეს ვინარიო. ხო და მაინც ვერ გადაწყვიტა, იმიტომ რომ მთელი ფილმის ტექსტი მის ზურგზე უნდა ყოფილიყო და 86 წელს იყო და მაინც გაუჭირდა რეზოს და მაგრამ ის კადრები სამწუხაროდ არ შემოჭა. ძალიან სამწუხაროა რომ არ შემოგჭა. მაგრამ ერთი კადრი არის, ერთი კადრი აი ჩემ წიგნში არის, მისი კომესთან ერთად. ეს ფოტოკადრი ალბათ. ფოტო, არა, კადრი, იმის ვიდეო კადრი არსებობს. ხო, ერთი კადრი, ხო. კი ბატონო. მოდი დაუბრუნდეთ აი ამ ფილმს, ძალიან ცნობილი ფრანგი კინოკრიტიკოსი ჟორჟ სადული წერდა რომ აი ამ პერიოდის კინემატოგრაფში არ არსებობს ფილმი, დოკუმენტურ ფილმზე არის საუბარი, რომელიც ერთ კონკრეტულ პერსონას ეძღვნებოდა. ძალიან საინტერესოა თქვენთვის ამ შემთხვევაში, როგორც კინომცოდნისთვის ეს ფილმი რა ღირებულების მატარებელია. ახლა მე როცა ლაპარაკობდი მაგას, ამბობდნენ რომ აი კაცო ახლა იგი პატრიოტია და რაღაცებს და საკმარისი იყო ჟორჟ სადულს ეთქვა ეს. ეს ჯერ მოწერა ჩემს პედაგოგს და მასალებს კარლო გოგოძეს და შემდეგ როგორც იქნა გამოვიდა მისი შეობშე ისტორია კინოს მეექვსე ტომი და იქ არის ეს ფრაზა. ხო და მაშინ გავიმართე წელში, იმიტომ რომ მე კი არ ლაპარაკობ ამას. ამას ამბობს ჟორჟ სადული, მაგრამ ჟორჟ სადულზე მეტი დამსახურება მიუძღვის რუს პროფესორს ანისიმოვს. დე წარმოიდგინეთ თქვენ აკაკის, ესე იგი ჯერ არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა ან რამე მოვლენა, რომ 12-20 დღიანი დღეობა გადაეხადოს ხალხს, როგორც აკაკის გადაუხადეს რაჭა-ლეჩხუმში მოგზაურო, მაგრამ ეს ახლა თქვენ იცით რომ თარიღი იყო 10 წელს და ბოლოს მოიტოვა აკაკი, მე ხოც რო ტკბილი ნოკმა ბოლოს მოიტოვა და მიდის აკაკი და მისი ამალა როგორც აქ ჩანს და უცებ მოდის ეს ანისიმოვი თავის სტუდენტებთან ერთად, რომელიც გადმოვიდნენ მასში საქართველოში და მოდიან ქუთაისში. რა ხდებოდა და დაინახა ეს საოცრება, კაცო, და მე ანისიმოვი რა ხარ იცით? შეხვდა აკაკის ისაუბრეს იმავე წელს ხარკოვში რომ ჩავიდა, დაწერა ერთი სტატია, რომელიც შემდეგ გაიმეორა უკვე საბჭოთა პერიოდში 40 წლის შემდეგ, როცა აკაკის ასისტენტი იყო. მოკლედ რა იყო? რომ ტოლსტოის არ ღირსებია ესეთი იუბილე, როგორც აკაკის და აკაკის ცხოვრება და აკაკის პოპულარობა რეალურად გულისხმობდა ალბათ გარკვეულწილად ამგვარი ფილმით ასახვასაც. ჩვენი გადაცემა დასასრულში ასრულს უახლოვდება, მაგრამ მე აუცილებლად მინდა თქვენ აღნიშნოთ აი ამ კონკრეტული ღონისძიების შესახებ, რომელიც ძალიან მალე გამართება და ამ ადამიანის შესახებ დიახ, რომლის სახელიც მე ვფიქრობ რომ უცნობია საზოგადოებისთვის. იყო ლეგენდარული მსახიობი არადელ გიორგი არადელ ისხნელი. დიახ. რომელიც თავის ძალიან მოკლე სიცოცხლეშივე აღიარეს ლადო მესხიშვილი ცოცხალი იყო და აღიარეს ის მემკვიდრედ და ის ხვალ არის მისი ტრაგიკული აღსრულების 100 წლისთავი. მე მინდა ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს და ძალიან ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბატონ გოგდოლძე სტუმრობისთვის. ერთ გეტყვით, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და აი რას ამბობს ისა ცნობილი დრამატურგი. ესე იგი რომ ბატონმა ისხნელმა გაუსრო ჩვენ სცენას, იგი უკრავს ვიოლინოზე, ჩვენი ყური კი ჭიანურს ვერ გასცილებია. აი ეს იყო ისხნელი და მე ვისურვებდი რომ ჩვენი ყური გასცდეს ჭიანურს და ჩვენმა თვალმა მიაკითხოს ამ შემთხვევაში ისეთ რეჟისორს როგორც იყო ვასილ ამაშუკელი. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. მე და ბატონი გოგიდოლძე საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან ქართულ ფილმზე და ძალიან მნიშვნელოვან ქართველ რეჟისორზე. ჩვენ დაგიბრუნდებით სამშაბათს. დიდი მადლობა გიორგი.